ორი გვამი მჭირდება. მომიტოვეთ ეს ორი გვამი. всё. პრემია დიდი. ბოდიშის ნაცვლად ახალი მუქარა. მე გაძლევ გარანტიას, რომ ამ ხელისუფლების დამხობის მერე აი ციხის კარები ფართოდ გაიღება. თითქმის 7 წლიანი სასჯელის შემდეგ ვანო მერაბიშვილის რიტორიკა უცვლელია. აქტიურ პოლიტიკას ჩავერთვები ამ რეჟიმით დასამართლებლად. მისი პოლიტიკა ისევ დესტრუქციული. ძალადობრივი სისტემის ხერხემალი კვირას 9 საათზე იმედის კვირაში. ევროპის საბჭოში რეზოლუციას მოაწერეს ხელი, რომელიც საქართველოს ადანაშაულებდა საომარი მოქმედებების დაწყებაში. აი ისინიც გამოჩნდნენ კაშით მივესალმე. დეკლარირებული პროდასავლელების წითელი პერფორმანსი საბჭოთა ოკუპაციიდან თითქმის საუკუნის შემდეგ. ელენა ხუშტარია ჩემი შვილის სისხლის შენახა. მეგონა თქოს იმ დღეს ისევ შემოდიოდა ჯადი და გავრილოვიჩ შეურაცხყოფილების ფსევდოპატრიოტიზმი. კოკასაში განრაცას დგას იგივე წარმოდინდების. იყო პარლამენტის შეურაცხყოფა, ეს იყო მთლიანად ქართული ხალხის შეურაცხყოფა. პროევროპელების საბჭოთა ნოსტალგია კვირას 9 საათზე იმედის კვირაში. ერთ-ერთი ორი გისმენთ? Onkin გამოდასვამდა. პრიმატი ჩამოდროზე გამოვიდა. ხონელი კარები მიგრან. ალო, თოლეკია. დიახ, გისმენთ. დახვეწალება. კმარიცებს. ქალებს ჩვენი დახმარება სჭირდება. როგორ შეიძლება ამ დონეზე მივიდეს ადამიანი, როდესაც შენ საყვარელ ადამიანს თქვა სიცოცხლეს უსხობ. ქალებს შვილების თანდასწრებით კლავე. როცა რაღაცას ამტკიცებ, ამ ფორმით სისუსტეა. ფემიციდი უნდა შეჩერდეს. ჩემთვის როგორც კაცისთვის ეს არის უმდაბლესი საქციელი. არა ქალკა კვირას 9-ზე იმედის კვირაში.